Σόλιο, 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 κυρία Σιλάζο, γιατί σαφέντσι που πρώτο μου λέτε να το, γιατί μου λέτε σαν πίπτα στη κυρία Σόλιο. Μινά, δεν πρέπει να με ουστούν, στον τύπο λίγη να δούν. Δεν πρέπει να σιρεύει, κύριε Μινά. Μάρε καλή, δεν πρέπει να σιρεύει. Σόλιο, μινά τη μάρτο. Αν του μας άρεσε με την κρεπέση, ας υπάρχει ένα βασκούλα στην Ραδιό Ragadandas, Garhalandas, Sakorsulos, Televizia do Radi. ეს ბეგრული ენა არის გათობის საჩეშოების ზვარზე. ბეგრული ენის დღეს იმიტომ დავაწერეთ, რომ რაღაცნაირად მომეხილა ამ პრობლემატიკის აქტუალიზება. არა, ამას ემსახურება ეს. ემსახურება იმას, რომ რანერაერად საზოგადოებამ, საზოგადოებრიობამ, სახელმწიფომ, ხელისუფლებამ, ხელისუფლებამ თავლობამ გაითავისოს, გაიაზროს, რომ არსებობს ეს პრობლემა და მიიღოს რაღაც ზომები. თვითონ ეს ფაქტი, რომ ესეთი პრობლემა არსებობს, უკვე ნიშნავს რეპრესიას. სახელმწიფოს გან არის. სახელმწიფო, რომელიც ამაზე არიღებს პასუხისგებლობას, რომელიც არზრუნავს ამაზე, სწორედ ასო სახელმწიფო ავტორი ამის ადრე სხვა იყო, მაგრამ დღევანდელი ესე იგი ხელისუფლება მთავრობა, რომელიც მემკვიდრეა იმ წარსული მთავრობების, არის ზუსტად ესე იგი ამ რეპრესიების გამგზავრება. რა. თელ კოჩანიებას კულტურა მოუს ჩქინდ, თი პროტოშუმერებ და პროტოიგუტელებ ჩქინ კინოხონი. ქართულის კინოხო, არგანის კინოხო, შხონის კინოხო. მინდა რაღაც მომოწეს დღე, რომელიც არის საქართველოს არსებობს ქართული ენა, წარმოშობს იმ ძირძველ მხარეებს, როგორიც არის სვანური, ლაზური და ჭანური, ამ ყველაფერზე დგას ქართული ენა და თითოეული მისი საფეხური და მისი განვითარების ეტაპები არის აუცილებელი ქვეყნისთვის, საზოგადოებისთვის. რაც შეეხება იმას, რომ მეგრული ენა გახრობის წინაშე დგას, მე შეიძლება ჩემი მოსაზრება მქონდეს ამასთან, ჩემი რადი აზრი მქონდეს, სანამ სამეგრელო იქნება, სანამ მეგრელი კაცი იარსებებს, მე ვფიქრობ, რომ მეგრული ენა და მეგრული ნანა არ გახრება. მეთმა არ გნას, რომ ეს ასე იყოს, მაგრამ რაც დრო გადის, სამეგრელოს მრავლდება, ქალაქიც მსხვილდება და ვფიქრობ, რომ უფრო ვითარდება და არა გახრობისკენ არ მგონია, რომ ის არსებობს მსგავსი აზრი, რომ მარგალის ინტერიერო ბრელიუმი ჭუმანშო მეტის მორდნა მანგარო ბეგებდირთით და მარგალურ ღმოჭყორდნა. აქ უკვე საკითხავია შინაურტრებზე და საუბარი თუ გარეშე მტრებზე, თუმცა მთავარი ისაა, რომ თითოეული ჩვენგანი ვიბრძოდეთ იმისთვის, რომ როგორმე მეგრული ენა გადავარჩინოთ სვანურთან ერთად, ქართულთან ერთად, რა თქმა უნდა მოვეფეროთ ლაზებს, ჭანებს და ეს ერთობლივი ურთიერთ თანაძმობა, რა თქმა უნდა, გამოიტანს შედეგს და აღორძინდება მეგრული ენაც. და ის მთავარი საყრდენი წერტილი, რაც მეგრული ენის აღორძინებაზე დადებითად შეიძლება იმოქმედოს, ეს რა თქმა უნდა ქართულად საუბართან ერთად ოჯახშივე ბავშვებს მეგრულად უნდა ესაუბრებოდნენ. მარგალურ ნინა დიოხოლო რე მარგაში. მარგალურ ნინა დიოხოლო მარგალურ ნინაში დიოხოლო გურსაჭ მაგარიკოჩის და ნახე ანანური ოსკი კერკეთი მხვამას მუსლი წანა ჩავიხუდე ხევსურეთის კოშკი დედა მონკა ქვალოს ხვარე ნანა ნახმასარფლენა ღვეჯიმა ქართმა მიბუდო კვანზი ოსრულუცუ აღარზე პირორთეიმა ბუჭირო ვალია ხოვეს გამცოდანა